სახელი თამამისად და ძისად და სულისა წმინდისად. დღეს პავლე მოციქულთან აღმოვიკითხეთ ესეთი სიტყვები. ეს კორინთელთა მიმართ ეპისტოლეა. ჩემო საყვარელნო, განვიწმინდოთ ხორცისა და სულის ყოველგვარი ბიწისგან და ღმრთის მოშიშებით სრულყოთ ჩვენი სიწმინდე. აი ეს სიტყვები ერთი შეხედვით, თუ ზედაპირულად შეხედავ, პირველ რიგში როცა ადამიანს სულიერი ცხოვრების გამოცდილება არ აქვს, ან არ იცის ეს რა არის, რას ნიშნავს ქრისტიანობა, შეიძლება მისთვის ახმული იქნას როგორც ზნეობრივი სრულყოფილება, ზნეობრივი ცხოვრების წესი. და ეს არის ხოლმე ხშირად შეცდომა ზუსტად ჩვენი. იმიტომ რომ ზნეობრივ სრულყოფილებას რომ მიაღწიოს ადამიანმა მეტნაკლებად რაც სოციუმში თავს ავლენს, როგორც ადამიანი წესიერად ცხოვრობს, პატიოსანია, ყველას უყვარს, სანდოა და ასე შემდეგ, ამას თავგანწირვა არ ჭირდება. ეს უბრალოდ სინდისის მიხედვით ცხოვრების წესია, მით უმეტეს თუ ისეთ გარემოში ცხოვრობს, სადაც კულტურა არსებობს, ცივილიზაცია არსებობს, ტრადიცია არსებობს. ამიტომაც ახერხებენ ხოლმე ადამიანები, ეკლესიის წევრნი როცა ხდებიან, ნელთბილ ქრისტიანობას. რაც უფრო ადამიანი ზნეობრივია, შესაბამისად სულიერ ცხოვრებაში კეთილ მოწესეობასაც შეეჩვევა, გარეგნულ რელიგიურობასაც, მით უფრო მას აქვს საშიშროება იყოს ნელთბილი ქრისტიანი. იმიტომ რომ მას გონია, რომ აი, როგორც ვკითხულობთ, ასეთი ადგილები შეიძლება ბევრი იპოვოს, რომ ჩემო საყვარელნო, განმიწმინდოთ ხორცისა და სულის ყოველგვარი ბიწისაგან. სულიერადაც ვცდილობ წესიერად ვიცხოვრო, მაინდამაინც არ შევაწუხო ჩემი ეგოიზმით, ამპარტავნებით ადამიანები. ვცდილობ, რომ არ ვიყო გარყვნილი, ხორციელად ვიყო სუფთად, შედარებით, არ ვიყო მემთვრალე, ნარკომანი და ასე შემდეგ. ღვთის მოშიშებით მეშინია ღმერთის, იმიტომ რომ ცუდად მოვიქცე, შეიძლება დავისაჯო და აი ესე ვიცხოვრებ. მაგრამ ეს არის კონტექსტიდან ამოგლეჯილი. იმიტომ რომ ჯერ ერთი ბოლოს ასე ამთავრებს, მოშიშებით ვიცხოვროთ, არა იმიტომ რომ დავისაჯოთ. ნახეთ როგორ არის, რა საინტერესოა ეს. ვიცხოვროთ ღვთის მოშიშებით, იმიტომ კი არა რომ არ დავისაჯოთ. არა, ვიცხოვროთ ღვთის მოშიშებით, რათა სრულყოთ ჩვენი სიწმინდე. სიწმინდე ეს აღარ არის უკვეზნეობრივი ცხოვრება. სიწმინდე არის პირდაპირ ღვთისთვისება და ფაქტობრივად გეუბნება, რომ ჩვენში სრულყოთ ღვთის მსგავსება და აი ეს უკვე არ არის რა, არათუ ზნეობრივი ცხოვრება, არამედ ეს აღემატება მთლიანად აი ამ სამყაროს ყველა ღირებულებას. და მეცაც ვიტყვით, ეს არ არის ამ სამყაროს თვისება, სიწმინდე არ არის ამ სამყაროს თვისება, ეს მხოლოდ ღმერთის თვისება. შესაბამისად, ეს უკვე არ მინიშნება, რომ ნელთბილობა სულიერ ცხოვრებაში არაფრის მომცემი არ არის, არამედ საჭიროა თავგანწირული ღვაწლი, მეომრული სულისკვეთები. და მანამდე ისევ ამ მუხლში, ეს მეორე კორინთელთა მე-17 თავის დასაწყისი, ამბობს, რომ აი, ნახეთო, როგორი აღთქმანი გვაქვს. და როცა ასეთი აღთქმები გვაქვსო, და რა აღთქმებ, და მაშინ უნდა ვიცხოვროთ ესე, საყვარელნო, განვიწმინდოთ თავი და ასე შემდეგ და რა აღთქმებზია საუბარი. ესე წავიკითხე ჩვენ დღეს. აღთქმა ესე არის, ესეთია. უფალი ამბობს, ეს ძველი აღთქმის სიტყვებია, რომლის რეალიზება მოხდა ახალ აღთქმაში, როცა ჩვენ მოგვეცა ხელმწიფება, ძალაუფლება ღვთისშვილობისა. იმიტომ რომ ღვთისშვილობა ეს არის ძალაუფლება და ძალაუფლების შესაბამისი ვალდებულება,
რომელიც მოგვეცა ღვთისაგან როგორც საჩუქარი მას შემდეგ რაც ღმერთი ადამიანად მოვიდა. ეს არის ბმაში, ღვთისშილობა ბმაშია ღვთის განკაცებასთან. Როცა განკაცებული ძე ღვთისა მოვა და გეტყვი, შენ ჩემი ძმა ხარ, ან ჩემი და ხარ, მეგობარი ხარ. აი აქედან უკვე იწყება, აქედან გეძლევა ხელმწიფება, ანუ ძალაუფლება და ვიმეორებ, შესაბამისი ვალდებულებით რომ ღვთისშვილი ხარ. აი ეს არის ეს აღთქმა ზუსტად. ახალი აღთქმა ამაში მდგომარეობს. და არა იმაში, რომ წესები შეასრულო და სამოთხე დაიმსახურო. ეს იყო ძველ აღთქმაში, ეს იყო თქვა ისლამშიც ეგ არის. ქრისტიანობაში ეს არ არის, სხვა რამეა ქრისტიანობაში, სხვა რამე. აი ეს ზუსტად არის. ხელმწიფება შვილად ღვთისშვილად ყოფნისა შესაბამისი პასუხისგებლობით. აი ეს არის ის აღთქმა. ხო და აი ეს აღთქმა რეალიზდა ახალ აღთქმაში, ხოლო ძველ აღთქმაში იყო წინასწარმეტყველება, ვიქნები, ვარ არ უთქვია უფალს ძველ აღთქმაში. ვიქნები თქვენთვის мама და თქვენ იქნებით ჩემთვის ძენი და ასულნი, ამბობს უფალი ყოვლისამყოფელი. პავლე მოციქული იხსენებს ძველი აღთქმის აი ამ სიტყვას, ვიქნები. ხოლო დღეს ასევე ვიქნები, იმიტომ რომ ღვთისშვილობა არ გვეძლება ავტომატურად. დაუმსახურებლად გვეძლება, საჩუქრად გვეძლება, მაგრამ არა ავტომატურად. ჩვენგან საჭიროა სურვილი, გამოხატული ცხოვრების წესში. თუ არ არის სურვილი, არაფერი არ გვეძლება, თუ არის სურვილი, მაგრამ არ არის გამოხატული ცხოვრების წესში, მაინც არაფერი გვეძლება. ხოლო თუ არის ცხოვრების წესი, მაგრამ არ ვიცით რა გვინდა, არაფერი გვეძლება. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რისთვის ვართ ეკლესიაში, შესაბამისად ვცხოვრობდეთ, და ამას ჭირდება თავგანწირვა ზუსტად, მაგრამ გვეძლება არა თავგანწირვის გამო, არამედ იმის გამო, რომ იმიტომ რომ შეუძლებელია თავგანწირვით ამ სამყაროს საზღვრებს გასცდე და ღმერთი გახდე, არამედ გვეძლება იმის გამო, რომ ღმერთი ხედავს ჩვენ სურვილს. ხოლო ცხოვრების თავგანწირული წესი საჭიროა იმისათვის, რომ ჩვენი სურვილი გადასტურდეს. ანუ მე თუ მინდა ქრისტე, არ შეიძლება ვიცხოვრო ისე, როგორც ცხოვრობს ის ადამიანი, რომელსაც ქრისტე არ უნდა. ხო, ლოგიკურია. აი ადამიანს არ უნდა ქრისტე. რელიგიური შეიძლება იყოს, შეიძლება აქ იდგეს თქვენ შორის, მაგრამ ქრისტე არ უნდა, არის ის ეს რა არის, ვერ გაიგო. ძალიან ბევრი შემთხვევაა ასეთი. მაგრამ აი როცა გაიგო რა უნდა, მას არ შეუძლია ქრისტეს გარეშე. არ შეუძლია და ეს ცხოვრების წესში ვლინდება პირველ რიგში. ცხოვრების წესში ვგულისხმობ არა მარტო რელიგიურ და სულიერ წესს, არამედ მოყვასთან ურთიერთობას. მრავალი მათგანი, მრავალი თქვენ შორის ღმერთთან ურთიერთობის გამოსწორებას რაღაც რელიგიური წესით ცდილობს, მაგრამ მოყვასთან ურთიერთობის გამოსწორებას არ ცდილობს. ეს იქეთივე შეცდომაა, როცა აი ეკლესიის გარეთ ყოფი ადამიანი ცდილობს ზნეობრივად იცხოვროს და მოყვას ამოს, მაგრამ ისე რომ შინაგანი სულიერი ცხოვრება არა აქვს და ფიქრობს ეს ასაჭიროა, ისედაც ხო კეთილი ვარ მე. აი გესმით ეს თანაბარი პრობლემა იქაც და იქაც, ერთნაირი პრობლემა. როცა ადამიანს არ ესმის არც იქ და არც აქ სამწუხაროდ ქრისტიანობა რას ნიშნავს. ხო და აი უფალი ესე ამბობს, ეს არის ის აღთქმა, ვიქნები თქვენთვის мама, თქვენ იქნებით ჩემთვის ძენი და ასული. დღეს სახარებაში დავიკითხეთ, როგორ მოუწოდა პეტრეს და იაკობს და იოანეს, ზებედეს ძეებს. ეი, ნახეთ, რა საოცრება არის. სამივე მეთევზეა, ნუ მანამდე ანდრიას. მეთევზე, ხო გესმით, მეთევზე რას ნიშნავს? ეს არ არის ინტელექტუალურად მაცხოვრებელი ადამიანი. ესეც ხომ იცით რასაც ნიშნავს? ვისაც ცოტათი მაინც ინტელექტუალურად უმუშავია, მან იცის, რომ აი თქვათ ადამიანი არის, თქვათ მეცნიერი, პედაგოგი, რა ვიცი, ნუ უწევს რა ინტელექტუალური შრომაა მისი პროფესია. არის ეგეთი პროფესიები, ხო? რაც ჩამოთვალე და კიდე ბევრი სხვა. სტუდენტის პრინციპში ინტელექტუალურად შრომობს. ხო გამოგიცდიათ, რომ თქვათ, რამდენიმე თვე რო არ მოგიწიოს ინტელექტუალური შრომა, არც კითხვა, არც სწავლა. სწავლა ხო სიბერემდეა, ეს მართლაც ესეა. ან დაწერა არ მოგიწიოს,
გძნობ რომ ტვინი აღარ მუშაობს. Ანუ როგორც კულტი სუსტდება, როცა მას ფიზიკური დატვირთვა არ აქვს, ასევე სუსტდება ინტელექტუალური უნარები, როცა ადამიანი ინტელექტუალურად არ შრომობს, არ სწავლობს ახალს და არ წერს შემოქმედებითად, იმ წამსვე მას ტვინის კულტი უსუსტდება, მოკლედ რომ ვთქვა. ასე. ეხლა წარმოგიდგენიათ ადამიანს, რომელსაც არასოდეს ინტელექტუალურად არ უშრომია. Profesiya kiset metevzia. Rato amoirchia upalma eseti adamenebi ar gikvirt. Tsarmoedginet. Rogori rtulia mikhvde rakvtsams chven. Vtsams da rakvtsams abamili. Da rato amoirchia iseti adamenebi romlebsats intelektualuri shromashi unarchovebi saertot ar khonda. Ra una gaegot ma da vkhedob tsminda tselishi bers veraps igeben. რა ხდება? საქმე იმაშია, რომ ღვთის გაგება, ღმერთის შემეცნება, ეს არის არა თეორიული შემეცნება. ხშირად ვამბობთ ხოლმე, თეოლოგია არ არის დოგმატური სახელმძღვანელოს გადაშლა და ღმერთი ყოველწმინდა სამება ყოფილა და ღმერთი განკაცებულა. ეკლესია დაარსა და თურმე მადლია და ასე შემდეგ. ეს არ არის ქრისტიანობა. ეს არის ლამაზი მოძღვრება. მორჩა, არც მეტი, არც ნაკლები. Teologiya anu ghtis shemetsreba da ghtismatqveloba iqreba ghmertan pironuli urtiertobit. Da ai rogoria kha ghmertan urtiertoba, romelits sheutsnobelia, gamoutkmelia, ukhilavia da miuqtomelia, romelsats qovel tsirvaze evkharistiis lotsvashi vkitkhulobt. Sheutsnobeli, ukhilavi, gamoutkmeli, miuqtomeli. Kho es უარყოფითი ტერმინები დახასიათებული რომ და წმინდა მამებს რო წაიკითხავთ იგივე გრიგო ღვთისმეტყველს თქვა დიონისე არეოპაგას გაოგნდებით აი ჩხოვიცით რომ ღმერთი არის ნათელი და ამბობენ ღმერთი არ არის ნათელი ღმერთი არის სიყვარული ღმერთი არ არის სიყვარული ღმერთი არის უმაღლესი ყოფიერება ღმერთი არ არის ყოფიერება საერთოდ არაფერი ანუ დადებითი ტერმინოლოგია ყველაფერი გვერდზე გაწეულია იმიტომ რომ ეს დადებითი ტერმინები, ტყვილი კი არ არის, ღმერთი სიყვარულიც არის, ნათელიც, მაგრამ ჩვენში ასოციაცია იწვევს მიწიერი სიყვარულისა და მიწიერი ნათლისა და ყოფიერებისა, მიწიერი ყოფიერებისა და ღმერთი არც მიწიერი ყოფიერება, არც მიწიერი ნათელია, არც მიწიერი სიყვარული, არც მიწიერი არსებობა. და ის რაც მოცემული გვაქვს, რომ ღმერთი არის ყოვლადწმინდა სამება, ეს არაფრის მთქმელი არ არის, იმიტომ რომ წინა მამები პირდაპირ ამბობენ, რომ ეს ერთი და ერთი ღმერთი და სამი პიროვნება, სამი ფიპოსტასი, რიცხვები არ არის, რაოდენობას არ ნიშნავს. ეს რაღაცაა თვისება, რომელიც ჩვენ ლოგიკაში უბრალოდ არ ჯდება და არ ეტევა. ამიტომ ვერ იგებენ ქრისტიანობას, ამიტომ არ სურთ ქრისტიანობა. ხოლო ღვთის განკაცებას საერთოდ ვეღარ იგებენ. მე რომ პასუხისგებლობა აძრწუნებთ, ქაცნობიერად ისე რომ არ ფიქრობენ. აძრწუნებს, შემაძრწუნებელი პასუხისგებლობა ღმერთი ადამიანად მოვიდა და დავინახე როგორია და მაგალითისათვის ჩემ სამაგალითოდ მოვიდა. ეს მე მაძრწუნებს უკვე. ამიტომ ჩემი შინაგანი თელი სამყარო გადგება მისგან და არ მინდა ითქვის. აი მე ეს რელიგია უფრო მომწონს, ლოგიკურია. ხოდაი საქმე იმაშია, რომ ღმერთის შემეცნება ხდება საიდუმლოებრივად. და მეთევზეები ამოარჩია იმიტომ რომ უფალი გვეუბნება, რა თქმა უნდა მარტო მეთევზეები არ ყავდა ხა აი თქვა იგივე მათე განათლებული ადამიანი იყო მერე მათეს აირჩევს ასევე ხო პავლე ლუკა და რა ვიცი ხა და მე ეკლესიის ისტორიაში რო ეკლესიის ისტორიაში გადავხედავთ ისეთ დიდ განათლებულ ადამიანებს ნახავთ როგორც გრიგოლ პალამა მაგალითად და ნიკოდიმოს თაწმინდელი მაგრამ ეკლესიას საოცრებები ხდება მე მოდის აკადემიური თვალსაზრისით საერთოდ გაუნათლებელი იოსე ბისიკასტი მე-20 საუკუნეში, რომელსაც ორი კლასის განათლება ჰქონდა და თქვეს მასე, რომ აი ეს არის თანამედროვე გრიგოლ პალამა და ესე იგი ნიკოდიმოს თაწმინდელის უგანათლებულესი ადამიანები. აი ესე. ანუ რაღაც სხვა რამე ხდება, სხვა საიდუმლოება აღესრულება. და აი ამით უფალი გვეუბნება, რომ აი შე რომ მოგწონს თავი, წიგნებს რო კითხულობ და გაქვს ილუზია, რომ ღვთისმეტყველი ხარ, იმიტომ რომ კითხულობ რაღაცებს და რაღაცებს მე ლაპარაკობ. ეს ილუზია, რომ გაგიქარწყლოს. გეუბნება, გამოირჩია რა ამგვარი მოციქულები, რომლებსაც ინტელექტუალური შრომა საერთოდ არ ჰქონდათ და დაგანახა, რომ ღმერთის შემეცნება არის საიდუმლოება,
იმიტომ რომ იგი როგორი ტვინიც არ უნდა ქონდეს, იგი ყოველთვის შეუცნობელი, მიუწნობელი, გამოუთქმელი იქნება შენთვის, უხილავი იქნება ყოველთვის, ყოველთვის. და ამავე დროს, აი ესეთი უხილავი, მიუწნობელი, შეუცნობელი და გამოუთქმელი ღმერთი შენთვის უნდა გახდეს ხილული. ოღონ ეს ინტელექტუალურად შეუძლებელია. ის სხვა რაღაცა ხდება იქ. აი სხვა რაღაცა გვაკლია ყველაზე მეტად ჩვენ თანამედროვე ქრისტიანებს. ჩვენ გვიქმნით ილუზიას, რომ წავიკითხეთ და რაღაც წესებს ვასრულებთ და ამიტომ ქრისტიანები ვართ და არა ვართ ქრისტიანები, არა ვართ. იმიტომ რომ ღმერთი არც გარეგნული წკეთილმოწესეობით და არც ინტელექტუალური შრომით არ შეიმეცნება. აბა ეს რა საჭიროა? ამას თავისი ადგილი აქვს, ეხლა უბრალოდ უსასრულოდ გავრცელდება ჩვენი დრო, მაგრამ ის სხვა რაღაცა თუ არ არის, ამას დანარჩენს აზრი ეკარგება. აი ეს არის, ამიტომაც არის, რომ დღევანდელ სახარებაში ვხედავთ, რომ ეს როგორც ზნეობრივი ცხოვრება შეიძლება ეგონოს ადამიანს, ქრისტიანობა და ზნეობრივი ცხოვრება, ზნეობის უარყოფა კი არ ხდება. ან ინტელექტის უარყოფა კი არ ხდება, ან გარეგანი კეთილმოწესეობის უარყოფა კი არ ხდება. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. და ზოგ შემთხვევაში საწყისად ეს საერთოდ არ არსებობდა. აი მაგალითად მარიამ ეგვიპტელში, რომელიც ზნეობრივი ცხოვრება არსებობდა საწყისად. ან ავაზაკში რა არსებობდა საერთოდ? საერთოდ რა იყო იქ? ცუდის მეტი თუ რამე იყო? ან მაგალითად პავლე მოციქულთან, რომელიც კეთილმოწესეობაზე იყო საუბარი, ეკლესიას, ქრისტეს ეკლესიებს არ ბევდა. ხედავთ? ხედავთ როგორი მაგალითები არსებობს ეკლესიის ისტორიაში? ჩვენ როგორ დავიწყეთ? ჩვენ დავიწყეთ წიგნით და ჩვენ დავიწყეთ კეთილმოწესეობით. გვექნება ილუზია, რომ ვართ ქრისტიანები და თუ ის მთავარი არ არის, მედი მაქვს მრავალ თქვენგანში ეს მთავარი არის ზუსტად, იმიტომ ხართ აქ, მაგრამ ვამბობ აი ესე, ზოგადად თუ დავიწყე კეთილმოწესეობით და თუ დავიწყე ზნეობრიობით, ინტელექტუალურობით და თუ ის მთავარი არ არის და აი თუ იმ მთავარს არ ვეძებ, რატო ვლაპარაკობ ამდე სამ თემებს? იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი, რომ ესეთი პრობლემა არსებობს და არა მარტო ერის ადამიანებში, არამედ ჩვენში, სამღვდელოებაშიც. როცა ადამიანები იხიბლებიან აი ამ გარეგანი ინტელექტით, წკეთილმოწესეობით, ზნეობრიობით. გესმით? და ის მთავარი არ არის. ამას ემატება ხშირად მეორეც, იმ მთავარს ებრძვიან. ებრძვიან. და თქვენ თუ ამ ღვთის ბრძოლ სიტყვებს მოისმენთ, იმ მთავარს როცა ებრძვიან და მიიღებთ, თქვენ დამნაშავეები ხდებით. ცდუნებულები კი არა უბრალოდ, შემცდარები კი არა უბრალოდ. აბა თქვენ რა იცოდით, კაცო, ესე გასწავლიდნენ, თქვენ დამნაშავეები ხდებით, როგორც ბრმა ბრმას აეკიდა და ორმოს ჩავარდა. და როცა აი აქ არის საუბარი იმაზე, რომ ესე იგი, ჩვენ ეს აღთქმა გვაქვს, რითაც ჩვენ ხვდებით შვილები ღმერთისა და გითხარით, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ცხოვრების წესი, ოღონ გარეგნულ რელიგიურ ცხოვრებას კი არ გულისხმობ, ჩვენი ცხოვრების წესი, რომელიც გულისხმობს ჩვენს თავგანწირვას, არანელთბილ ქრისტიანობას, არამედ თავგანწირვას, რომელიც ჩვენ ცხოვრებას აუცილებლად დაეტყობა პირველ რიგში შინაგანად. შინაგანად ეს თუ არ იქნა, ეს ცეცხლი თუ არ იქნა, კიდე არ ვიგონებ არაფერს, ხო? პავლე მოციქული პირდაპირ გეუბნება, სულით მდუღარენი იყვენი და უფალე პირდაპირ ამბობს: ცეცხლისა მოვედ მოფენად ქვეყანასა ზედა და მნებავს, რომ აწვე აღეგზნას, და პირდაპირ ამბობს მონახალი ღვთისმეტყველი, რომ ეს ქვეყანა, სადაც ის ცეცხლი უნდა აღეგზნას, ანუ აბრიალდეს, რომელიც უფალმა მოგვიტანა, ეს არის ადამიანის გული, არც მეტი, არც ნაკლები. არის თუ არა ჩვენში ეს ცეცხლი? არის ადამიანი ტყვის ემოციური, უხ, როგორ არ არის ეგზალტირებული? კარგია თუ არის? აბა შევხედოთ მოყვასთან როგორი ურთიერთობა გაქვს: სიმშვიდით, სიმდაბლით, მიმტევებლობით, უპირობო სიყვარულით, უპირობო მიმტევებლობით. ეს გააქვს? ტრის სიყვარული გააქვს? პატიებ ყველაფერს, ყველაფერს პატიებ თუ არა გააქვს? არ პატიებ? მაშინ არა, ეს ცეცხლი კი არ არის, ეს დემონური ხიბლია, არც მეტი, არც ნაკლები. გამოიკვლიათ საკუთარი თავი,
არ შეგვეშალოს, იმიტომ რომ ღმერთთან უკნას დემონულ ხიფში მყოფები გარდავიცვალოთ. იქ ქრისტეს არ შეხვდები. იქ შეხვდები იმას, ვისი მსგავსი შინაგანად ხარ. და შესაბამისად დაიღუპები მარადიულად დაიღუპები. ეს არის აი ეს არ არის ქრისტიანული ცხოვრება, არ არის თამაში. ეს არის უდიდესი პასუხისგებლობა. უდიდესი. აი ნახეთ როგორ ამბობს პავლე მოციქული მეორე კორინთელთა ეპისტოლეში. რა თანხმობა აქვს ქრისტეს ბელიართან? ბელიარი ეშმაკის ერთ-ერთ სახელად მოიაზრება. ანუ ბელიარი იყო სიტყვა, რომელიც აღნიშნავდა რაიმეს, რომელიც არაფერში საჭირო არ არის, უაზრობას. და ახლა ამ შემთხვევაში ეს გამოყენებულია როგორც ეშმაკის სახელი. ნახე, ნახე რას ამბობს. იმას კი არ ამბობს, რა თანხმობა აქვს ეშმაკს ანგელოსთან. ან რა საერთოა რა თანხმობა ამ შემთხვევაში რა საერთო? რა საერთოა ეშმაკს ანგელოსთან? რა საერთოა ეშმაკს ზნეობრივ პატიოსან ქრისტიანულად მაცხოვრებელ ადამიან? რა საერთოა? არ ამბობს ესე. ამბობს ქრისტესთან რა საერთოა? რატო ამბობს ესე? იმიტომ რომ ჩვენ სად ვართ? ანუ იქით ეშმაკია და აქეთ ზნეობრივი ადამიანია? იქით ეშმაკია და აქეთ მოწესრიგებული რელიგიური ადამიანია? იქით ეშმაკია და აქეთ ანგელოზი არა, იქით ეშმაკია და აქეთ მხოლოდ ქრისტეა. ქრისტე მხოლოდ და არც ზნეობრივი ადამიანი, არც ანგელოზი, არაფერი. ქრისტე, ანუ შენში ქრისტე უნდა ცოცხლობდეს. აი ამ ასეთ პოლარიზებას აკეთებს პავლე მოციქული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ. იმიტომ რომ ადამიანი არ გინახავთ, რომ ნუ ახლა ხო, ნუ ყველა წმინდანი ხო არ იქნება და ნუ აი ძველი მამები ხო და ნუ ახლა მე როგორ ჩემი მონაზონი ხო არა ვარ, ერის ადამიანი ვარ და როგორ ჩემილია ესე ვცხოვრობ? მონის ფსიქოლოგია ეს. როგორ ჩემილია ეგრე ვცხოვრობ? ეს არ არის სიმდაბლე, ეს არ არის სიმდაბლე, არ მოტყვილდეთ. ეს არის მონის ფსიქოლოგია. ვის ემონები დაცემულ ბუნებას, ამასოფლის სულს, ვიღაც ადამიანს, იმის ინტერესებს ითვალისწინებ? ეშმაკს ვის ემონები, როცა ამბობ რომ მე საჩემილია, მე ხო მონაზონი არა ვარ, როცა უფლის სიტყვები იცი, იყავით სრულყოფილნი, როგორც ზეციური мама თქვენი სრულყოფილი. აბა სიმდაბლე რაღა არის იტყვის ადამიანი? სიმდაბლე ის არის, რომ ხედავ, რომ არა გაქვს სრულყოფილება, ხედავ, რომ არა გაქვს მოყვასის სიყვარული, რომელსაც უფალი ითხოვს, შენი თავის ადეკვატური აღქმა არის სიმდაბლე და არა მონური სული. არა, მე ეგ საჩემილია, ჩემი საქმე არ არის. ვინ თქვა, რომ შენი საქმე არ არის? სად წაიკითხეთ ეს? არ სად არ წაგიკითხავ? ეს არის მონის ფსიქიკა. სად არის მეომრის სული? მეომარი წარმოგიდგენიათ, რომელიც გამარჯვებაზე აროცნებობს? მეომარი, რომელიც ღირსებისათვის არის ბრძვის, თუ იზე როგორც გამოუვა რა, რაც იქნება იქნება. რაც იქნება იქნება, შეიძლება ეგრე ბრძოლა. ამიტომაც აი ესე ამბობს. რა საერთოა ქრისტეს ეშმაკთან? და ეს რომ ზუსტად ამაზია საუბარი, ნახეთ აგზელებს. ან რა წილი აქვს მორწმუნეს ურწმუნოსთან? ქრისტეს რა საერთოა ეშმაკთან? და მორწმუნეს ურწმუნოსთან. რა გამოდის? რომ მორწმუნია ის, ვისიც ქრისტე ცხოვრობს და არა უბრალოდ ზნეობრივი ადამიანი, ხოლო ურწმუნოა ის კი არა, ვისაც ნუ რაღაც ვერ მოახერხა რა სულიერი ცხოვრება, არამედ ვისიც ეშმაკი ცხოვრობს. და გვითქვავს, ხო? გვითქვავს, რომ ეშმაკი საკუთარ სახლად, ჩვენ კი არ გვითქვავს, უფალი ამბობს წმინდა წერილში. ეშმაკი ადამიანს საკუთარ სახლად აღიქვავს. და კიდევ ერთხელ არის ეს პოლარიზაცია. ან ქრისტე ცხოვრობს შენში, ან ეშმაკი ცხოვრობს. რა შუალედური არ არის? არ არის. არ არის შუალედი. არ არსებობს. მესამე მითხარით, ვინ უნდა იცხოვროს ეს გამაგებინე? ვინ უნდა იცხოვროს შენში? ეშმაკი განა ვინმეს მისცემს უფლებას, რომ მის სახლში, როცა ასეთად ქთვლის, მის სახლში ვინმე შეუშვას? ვინ უნდა იცხოვროს? ერთადერთი ქრისტეს ეშინია მას, სხვა არაფერს. აბა რატო ვერ გძნობ, რომ ეშმაკი ცხოვრობს შენში? დააკვირდი კარგად საკუთარ თავს, შენ ეგოიზმს, შენს ანგარებას, შენს პატივმოყვარეობას, ცუდ მიდრეკილებებს. ეს ვისი თვისებებია? და წინა მამები ესე გვასწავლიან, ეს თვისებები თუ არის შენში, შენში დემონი ცხოვრობს.
და ჩვენი მთელი აი როცა ადამიანი ასკეზის დანიშნულება რა რას ვებრძვით ჩვენ რა ასკეზა ვარჯიშნის და ბრძოლა აი რას ვებრძვით ასკეტური რატო იქ მარხვა იქნება თუ ღამის გატეხვა იქნება თუ ესე იგი მუდამ საკუთარი თავის კონტროლი იქნება რას ვებრძვით რას ეშმაკს ვებრძვით რომელიც ჩვენს დასემული უნების თვისებებს იყენებს და ისე შემოდის რომ ჩვენ არც გვეკითხება ადრე გითხარით, ხო ღორში რო შევიდეს, უფლისაგან ნებართვა უნდა და ადამიანში რო შევიდეს, ნებართვა არავისი არ ჭირდება, იმიტომ რომ იმ ადამიანის ნებართვა აქვს მას უკვე. უკვე აქვს ადამიანის ნებართვა. მე რა გძელებს? რა აქვს საერთო ღმერთის ტაძარს კერპებთან? და თუ რაღაც ადამიანმა იფიქრა, რომ ეს მე არ მეხება, აგძელებს. რადგან თქვენ ხართ ცოცხალი ღმერთის ტაძარი, ესე გვეხება. როცა ამბობს ტაძარზე, არ ლაპარაკობს ქვის ტაძარზე. როცა ამბობს ტაძარს, გულისხმობს ქრისტიანს, რომელშიც ქრისტე უნდა მკვიდრობდეს, იმიტომ რომ თქვენ ტაძარნი უფლისანი ხართ, ხოლო როცა ამბობს კერპს, გულისხმობს ისევ ადამიანს, რომელშიც ეშმაკი მკვიდრობს, რა საერთო აქვს? ანუ გესმით, არ შეიძლება, რომ ჩვენ თავში აი სიფხიზლის და ღვიძარების სათნოება, რომ როცა ადამიანი მუდმივ მონიტორინგს ატარებს საკუთარ გულზე, უყურებს რა ხდება შიგნით, რა ხდება. ამიტომ ეს გონებისმიერი მოუკლებელი ლოცვა, ლოცვის ერთ-ერთი ნაყოფი ეგ არის, რომ არ გამოეპაროს ამ ის უცხო არსება, უცხო ის საშნელი არსება არ შემოძრეს, გესმის იმ ჩვენ განუწმენდავი გული მას იზიდავს და ისე შემოდის ვერ უგზნობ და აი სულ მონიტორინგს აკეთებ და თან მოუხმობ, რომ გულის განწმენდის პროცესი დაიწყოს. და რგულის გაწმენდის პროცესში შესაბამისად მადლი შემოდის, მადლის განცდა ადამიანს აქვს მადლის განცდა. შესაბამისად ის უკვე ღმერთს ხედავს გულის მიერა და ასე შემდეგ. ეს არის პროცესი და აი ესე იგი ადამიანი ხდება ამ დროს ცოცხალი ღმერთის ტაძარი და თუ არა მაშინ კერპი ხდება, ანუ დემონის ტაძარი და შემდეგ განმარტა ღმერთმა რომ დავმკვიდრდები და ვივლი მათ შორის, ისევ ახალი აღთქმა, ეს არის ახალი აღთქმის მთავარი მოცემულობა. ადრე გითხარით, გახსოვთ ძველ აღთქმაში აბრაამთან დებს აღთქმას და ისააკთან იაკობთან და ახალ აღთქმაში ყველასთან დადებულია ეს აღთქმა. ეს არის სისხლი ჩემი ახლისა აღთქმისა, თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული. ჩვენ ყველანი აბრაამის მსგავს მდგომარეობაში ვიმყოფებით. აბრაამის მემკვიდრენი ვართ სულიერად, აღთქმა აქვს დადებული ღმერთ თითოეულ ადამიანს ჩვენთან და თითოეულ ადამიანთან ღმერთ ჩვენთან და ამიტომაც ამბობს ძველ აღთქმაში, რომელიც ახლა აღსრულდა, დამკვიდრდები და ვივლი მათ შორის და ვიქნები მათი ღმერთი და ისინი იქნებიან ჩემი ხალხი. და აი ამ ყველაფერს ჭირდება პირველ რიგში წმინდა გული წმინდაი დაბადე ჩემთან აღმერთო და დაიყვნენ წმინდანი გულით. ჭირდება წმინდა გული, რომლის განწმენდაც ხდება უპირველეს ყოვლისა არა ინტელექტუალური შემეცნებით, აი მეთევზეებად რო არჩევს ამასაც გვეუბნება, არამედ სხვა რაღაცით. და ეს სხვა რაღაცა სქვია რწმენა. და რწმენა არის საოცარი ნიჭი ღმერთისაგან, რომელიც ჩვენ და განვავითარო ჩვენში და გავაცოცხლო. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ჩვენისათი დიდებული გამოცხადების წინაშე ვდგავართ. აი წაღანას გითხარით, აი ყოვლადწმიდა სამება. ეს უბრალოდ ჩვენ იცით, რომ აი ეს მონოთეისტური რელიგიების წარმომადგენლები დაგვცინიან. ზოგი ბრაზდება ჩვენზე და ამბობს, რომ მათო წარმართობა აღორძინეს. ფათაშერის აი ეს ქრისტიანებს თავებს რო კვეთდნენ, როცა შეიქმნა ის სახელმწიფო აზიაში, რამდენი წლების იქით ისლამური სახელმწიფო ერქვა, თუ არ ვცდები, თავებს რო კვეთდნენ ერთ-ერთი კი თვითონ მუსულმანები კი ემიჯნებიან ესეთ აგრესიას, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ასე ამბობენ ხოლმე, რომ ეს არ არის სწორე და რაღაცა, მაგრამ ეს მათ გაარჩიონ, მაგრამ ეს ხوارამეს ვამბობ. იქ ერთ-ერთი ჯალათის ინტერვიუ იყო იმ წლების იმ პერიოდში და საკუთარი ღირსების შეგრძნებით ამბობდა ამას, რომ მე იმ ქრისტიანს თავს რო კვეთდიო, მრავალ ღმერთიანობის სახელს ამბობდაო,
ხო ხვდებით რასაც ნიშნავს. ესე იგი ის ადამიანი, ვისაც თავს კვეთდნენ, ადიდებდა მამას, ძეს და სულიწმინდას. ანუ ჩვენ დაგვცინიან და ხშირად ვეზიზღებით, რომ ჩვენ წარმართობა ავაღორძინოთ რავალმე ღმერთიანობა და დაგვცინიან, როცა არ ვეზიზღებით, მაშინ დაგვცინიან, რომ რა სულელები არიან, რა მამაზე და სულიწმინდა. გესმით, ის რაც ჩვენ წამს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ღვთის საჩუქარი, იმიტომ რომ ეს ვერანერი ინტელექტუალური და ვერანერი რელიგიური აზროვნება აი ყოვლადწმინდა სამების შესახებ დოგმას ვერ დაიტევს და არასოდეს არ უნდა მიეჩვიოთ თქვენ ამ დოგმას. ყოველთვის უნდა განცვიფრებულები იყოთ. ყოველთვის უნდა განცვიფრებულები იყოთ. ეს რა მწამს? ეს როგორ მწამს? ეს რას ნიშნავს? თან საოცარ ნახე როგორ ბრმაშია. მხოლოდ ასეთი ღმერთი არის სიყვარული. თუ ღმერთის ხვანერი ეგი სიყვარული არ არის და რა განსაცვიფრებელი სასწაულია, არცერთ რელიგიაში არ არის ეს თეზისი. აი დღეს იოანე მოციქულის ხსენება და იოანე მოციქული ამბობს უბრალოდ ამას, ღმერთი არის სიყვარული და არცერთი სარწმუნოება ამას არ ამბობს თავის ეგრეთ წოდებულ წმინდა წიგნებში. არცერთი, მხოლოდ და მხოლოდ ქრისტიანობა. ეს პირდაპირ ბმაშია, ღვთისმეტყველები განმარტავენ, ეს პირდაპირ ბმაშია იმ გამოცხადებასთან, რომ ღმერთი ყოვლადწმინდა სამებაა, რომელიც ჩვენ ქრისტიანობა მივიღეთ. ხო და აი ეს საოცრება, რომლითაც გული ნათდება, სული ხარობს, ადამიანი ბედნიერობს, ეს ვერ შეიმეცნება ვერანაირად, გარდა აი არ ვიცი, შიგნით წმენით შეიმეცნება, გამოცხადებით შეიმეცნება და ეს ცოდნა არის ბუდამ გვამყოფებს, ეს ცოდნა ბუდამ უნდა გვამყოფებდეს განცვიფრების მდგომარეობაში. ვერასოდეს ვერ უნდა ვეგუებოდეთ აი ეს ადამიანს შეეგუება რაღაცას. და ნუ ხო იცით როგორი ადამიანი თუ რამე შევეგუე, თუ რამე ჩემთვის ჩვეულებრივი გახდა, მე ის მბეზდება. აი რატომ ბეზდებათ ხოლმე ადამიანებს წმინდა წერილის კითხვა? რატომ ბეზდებათ ხოლმე ადამიანებს იესოს ლოცვა? რატომ ბეზდებათ ხოლმე ადამიანებს ინტენსიური ზიარება? იმიტომ რომ მათთვის ზიარებაც წმინდა წერილის კითხვა, წმინდა მამების კითხვას და იესოს ლოცვას ჩვეულებრივ ამბავად იქცა და ბეზდებათ. ღმერთმა ან შეიძლება მე მღვდელს მომბეზდეს, ღმერთი მე მღვდელს ესე იგი ჩვეულებრივ ამბავად მიმაჩნდეს საკურთხეველში შესვლა და წირვაზე დადგომა. არასოდეს ესე არ უნდა იყოს და როგორც კი შეატყობ, რომ შენი განცვიფრება, შენი აი რო ვერეგუები ამას, ვერეგუები ასეთ ცოდნას, ასეთ წმენას, აი ამ დიდებულებას და სულ მუდამ კრძალვის ქვეშ ხარ და ამ დიდებულების განსაგან თუ ეს იკლებს, იცოდე რომ სარწმუნოებრივი პრობლემა გაქვს. შენი გული იხურება ნელელა ქრისტეს მიმართ, მადლის მიმართ. რა შეიძლება ღვთის განკაცებას? აბა შეიძლება რომ ადამიანი შეეგუოს, ადამიანი მიეჩვიოს ღვთის განკაცებას. რატო არის რომ ნორმალური წმინდანები, ნორმალური ქრისტიანები, ჩვენ არანორმალური ქრისტიანები ვართ? იმიტომ რომ ჩვენ გვესმის სახელი იესო ქრისტე და მყარად გავართ ეს ჩვეულებრივად. როგორ იმიტომ არ ვართ ნორმალური ქრისტიანები? ნორმალური ქრისტიანები იესოს სახელის გაგონებაზე ტირიან. იმიტომ რომ შეუძლებელია მის დატევნა. წარმოგიდგენიათ, აი ხშირად ვარსკვლავებზე დიდებული რა არის, რა ვიცი, აბა ეს აი დიდი დათვის თანავარსკვლავედი ვინ შექმნა, ის არის იესო ქრისტე, რომელიც მოდის და გელაპარაკება, თავის სიტყვა დაგიტოვა, შენს გვერდზე დადიოდა, ჭამდა, სვავდა შენთან ერთად და მერე ვაფურთხეთ ვცემე და მოვკალი და ეს ის არის ვინც ის შექმნა, გესმით? და ამას როგორ უნდა შეეგუო? ამას ეს როგორ უნდა დაიტიო? ამას როგორ უნდა მიხვდე ეს რა არის საერთოდ? და როგორ უნდა იყო გულარხეინად, რომ აი ეს იცი, ხო და ნუ ხო კარგია, მოხდა და ამა დღეს არ წავალ წირვაზე მოდი. ან დღეს ახლა დამეზარა ლოცვა. წმინდა წერილის წმინდა მამების კითხვა. და მოყვასი პატარათი შემეხვა ასე დამიბღვირა და დავამხე თავზე ყველაფერი მას. იმიტომ რომ კი ქრისტე მეუნება არაო, მაგრამ ეხა ნუ იმიტომ რომ გავიწყდება, შეგუებული ხარ. ქრისტიანის სახელს შეგუებული ხარ, ზიარებას შეგუებული ხარ. ეს ზიარების ბრალი არ არის არც ქრისტეს სახელის. ეგრე იუდაც ეზიარა და ეშმაკი შეუშვა გულში. ამიტომ ღმერთმა ნუქნას, რომ ჩვენ ვიყოთ ნელთბილი ადამიანების სარწმუნოებაში, ადამიანები, რომლებიც ეჩვევიან ყოვლადწმიდა სამება ღმერთის შესახებ სწავლებას, ადამიანები, რომლებიც ღვთის განკაცებას
ესე ჩვეულებრივად უყურებენ. ღვდლები, რომლებიც თქვა საკურთხეველში გულარხენად შედიან, გამოდიან და გულგრილად წირავენ. მრევლის წევრები, რომლებიც საკუთარ თავზე დიდი იძულებით და ამიტომ ესე იგი ხშირად ღმერთმა დაგვიფაროს ამისად. არ მივცეთ ამის უფლება საკუთარ თავს. იმიტომ რომ კი მესმის ადამიანს ხანდახან ეს აპოგია აქვს სულიერი ცხოვრების და ხან ესე იგი ეს გრაფიკი ქვემოთ ჩამოდის. Da საერთოდ სწორხაზოვანი ჩვენი ღმერთისაკენ სვლა სამწუხაროდ არ არის. ჩვენ ეს რყევები გვახასიათებს, მაგრამ ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ჩვენ იმ დროს გარდავიცვალოთ, როცა ჩვენი სულიერი მდგომარეობა იქნება ქვედა პოლუსზე მინუსებში. ამიტომ რაც შეიძლება იშვიათი უნდა იყოს ეს ჩავარდნები. იმიტომ რომ უფალმა წმინდა წერილში გაგვაფრთხილა, როგორც გიპოვი, ეგრე განგჟი. ეს გაგვრთხილა იმიტომ, რომ მოდუნებულები არ ვიყოთ. არ გვეგონოს, რომ აი ჯერ ერთი 20 წელი კიდე მაქვს და იქ მერე ბოლოს სპრინტერივით თუ მარათონის მომბენალივით დუნეთ ვირბინე და ბოლოს მოუმატე. აი ეგ არ გვეგონოს, იმიტომ რომ მარათონის მომბენალმა იცის ფინიშის ხაზი სად არის და არც შენ არ იცი ფინიშის ხაზი სად არის და არც მე არ ვიცი და არც არავინ არ იცის ჩვენი ფინიშის ხაზი სად არის. ამიტომ მუდამ უნდა აქტიურები ვიყოთ სულიერ ცხოვრებაში. ეს ადვილი არ არის მესმის. მთელი სამყარო იბრძვის ასეთი ადამიანის წინააღმდეგ, ვისაც ეს უნდა, მაგრამ მახსენდება პავლეს სიტყვები. ვინ განმაშოროს მე სიყვარულსა ქრისტესა. აი ეს უნდა გქონდეთ შინაგანად, აი როგორც მოწოდება. და არასოდეს არ უნდა დაივიწყოთ ეს. შეგვეწიოს უფალი. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.